რომ შეკითხვას დაკავშირებულ 9 აპრილთან 19 აპრილთან უკაცრავად 9 აპრილში მქონდა საკმაოდ საინტერესო შეხვედრა სხვათა შორის პარლამენტში. შეიძლება უფრო კარგი ორგანიზება მისი და უფრო ლამაზი იქნებოდა. აი 9 აპრილის შეხვედრა გუშინ თვითონ იდეა იყო ძალიან კარგი. არ იყო კარგად ორგანიზებული უკმაყოფილება ამიტომ ამან. შეიძლება ეს უფრო ლამაზად გაკეთებული იყო და კარგი სახე მისცემოდა და მომავალში იქნებოდეს. მოახერხოთ 19 აპრილი. მე პირადად მინდა კითხვა დაგისვათ ჟურნალისტებს. რა უნდათ იცით 19 აპრილს რა სიტყვენ? იცით კარგად რა უნდათ 19 აპრილს? საერთოდ ზოგადი დემონსტრაციის სახე თქვენ იცით აზრი, დემონსტრაციას აკეთებენ მაშინ, როდესაც თავრობას ვერ მიაწვდენენ. საზოგადოების დიდი ნაწილი ვერ ახერხებს საავრობამდე მიიტანოს. რა უნდათ? ევროპა უნდა? ევროპული ღირებულებების დაცვა უნდათ. ევროპული ღირებულებების დაცვა. უფრო კონკრეტულს ვერ ამბობენ, რამე თუ სათქმელი არ აქვს გასაგებია. სათქმელი არ აქვს გასაგებია. ევროპული ღირებულებების დაცვა, ადამიანის უფლებების დაცვა პირველ რიგში და ესე შემდგომ თქვა ეს დემოკრატიული ინსტიტუტების შენობა რისთვისაც ქართველმა ხალხმა 1 ოქტომბერს მათ უარი უთხრა წინახელისუფლებას, ჩვენ ამ დევიზებით მოვედით, რომ აუცილებლად განვახორციელებთ და გავატარებთ ამას ცხოვრებაში. ახლა უფრო კონკრეტულად რომ ეთქვათ მათ ევროპული ღირებულებების შესახებ, უფრო მარტივი იქნებოდა ანალიზი, თუმცა ყველასთვის ყველაფერი გასაგებია. პარლამენტმაც მიიღო საგარეო პოლიტიკის შესახებ პროექტი და ესე შემდგომ და ყველა ჩვენს განცხადებაში, ყველა ჩვენს გამოსვლაში, სიტყვებშიც კი ვერ გამოგვედევებიან, არათუ პოზიციაში, რომ ჩვენ ევროპულ ფასეულებებზე უარს ამბობთ და სხვათა შორის დავამატებ. აი ბოლოს შეხვედრები რა ძალიან სასიამოვნოა საკონსტიტუციო ცვლილების შემდგომ, ევროპელები გახსნილად გვეუბნებიან ტექსტით და პირველ რიგში მიგვანიშნებენ ამით, რომ აი ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით კომისიები არსებობს და თანამშრომლობს ჩვენ მათთან, გაცილებით იოლი და გაცილებით ეფექტურია მუშაობა ახალ მთავრობასთან. აი ამით მიგვანიშნებენ, რომ დასრულდა ეს პროცესი, თქვათ იქ სახალხო პარტიის და რაღაც ზეწოლების. პირველ მაგალითად ამას მიგვანიშნებენ, რომ შეიცვალა ევროპაში ჩვენ და ამ დამოკიდებულება. პირველ მაგალითად მოყავს ის, რომ ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით გაცილებით ეფექტურად მუშაობს ახალი მთავრობა და გაცილებით იოლია ევროსტრუქტურების მხრიდან ახალ მთავრობასთან მუშაობა ამ მიმართულებით. შესაბამისად პირიქით პროცესებია რა აქვთ მხედველობაში ევროფასეულობები. რა თქმა უნდა არაფერი არ აქვს. ღიაკარების დრევა მიდის, მიზეზი გასაგებია, გასაგებია რომ დიდი აქვს შიში, ახლა მერაბიშვილი რო ევროფასეულობაზე მიგვითითებს. როგორ წარმოგიდგენია 7 ნოემბერი 26 მაისი საამულო მის ინვალიდების კი დაარბიეს. შეკრების საშუალებას აღარ აძლევდნენ ხალხს, ეს არის ერთ-ერთი სიტყვის გამოხატვის და მერაბიშვილი მიგვანიშნებს 26 მაისის მერე, ვინც ეს ვისი ხელებითაც ეს მოხდა, ყველაფერი ჩვენ რომ ევროფასეულობები დავიცოთ. რა თქმა უნდა ანეკდოტურია და გასაგებია ეს ყველასთვის რაც ხდებოდა და რაც რისი სურვილიც აქვს. სხვათა შორის მე როგორც მომდის ინფორმაცია, არიციან როგორ გამოძრენ აქედან, რომ უარი თქვა 19 აპრილზე და როგორ გამოვიდნენ აქედან, რამე თუ თვითონაც კარგად იციან, რა ეფექტსაც მიიღებენ და რაც იქნება. ჩვენი დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, ყველაფერს გავაკეთებთ, ვისაც სურვილი აქვს, კეთილინებონ და ვაჩვენოთ ახაც მაგალითი, რომ მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად აბსურდულია, არიციან რა უნდა, რისთვის უნდა, თუ უნდა დაარმოსოთ ხელისუფლება და ხელისუფლებას უნდა მიაწვდინონ ხმა მათ ლიდერს პრეზიდენტს დღესაც უფლება აქვს დაითხოვოს ეს ხელისუფლება კანონიერად და მიაყოლოს პარლამენტიც. გამოიყენონ ეს. რატო გამოდიან ქუჩაში? აგერ კანონიერად აქვს ხალხს, ვისაც კანონის დაცვა სხვა გზით არ შეუძლიათ, გამოდიან ქუჩაში. მათ აქვთ პირდაპირ ლიდერი ყავს. ხვალე შეუძლია დაგვითხოვოს სააკაშვილმა, აპრილისთვია დადგა, აპრილის ბოლომდე თუ ესე არ მოსწონს, მიაყოლონ პარლამენტიც და დანიშნონ არჩევნები, შეეკითხონ ხალხს, ვისთან აკეთებენ აპელირებას, რისთვის აკეთებენ აპელირებას, როცა ესეთი ბერგეთი ხელთა აქვთ. ამას რატო აკეთებ განმარტებას, რომ მაინც რჩება კითხვები, გასაგებია რაც უნდათ. გასაგებია საზოგადოების რაღაც ნაწილს ვალი აქვს მერაბიშვილის და მათი მობილიზება უნდა. მერაბიშვილის პირადად მას მამამისმისთვის არაფერი არ დაუტოვებია, რა თქმა უნდა ხალხის ფული აქვს გადახდილი, რომელსაც იღებდნენ უკანონოდ და ამიტომაც ეშინია და აქვს ეს კითხვები. მეორე ნაწილს ეხლა ურიგებენ ფულს, რაც ხდება და არ უშლით ხელს რეგიონებში. მე მაქსიმალურად შემეკითხე სამართალდამცავ სტრუქტურებს, არ ჩაერიოთ, არც მოსმენები, არაფერი არ იკადროთ, ვისაც უნდა დაურიგონ. ნაწილ ხალხის ვალი აქვს, რომ ადრე აძლევდა მერაბიშვილი ჩვენს ფულს, ნაწილს ეხლა ურიგებს, რომელიც უკანონოდ აქვს აღებული, კიდევ ვიმეორებ, არაფერი არ დაუტოვებია არც მამას და არც ბაბუას მერაბიშვილისთვის. როგორც სააკაშვილი ამოსვითო, როგორი მოვიდაო გაღატაკებული ის გაღლეტილი მოვიდა, გაღლეტილი და ჩვენ ვიცით საზოგადოებაში როგორიც მოვიდა, მართლაც ვიცით და როგორიც არის დღეს, ესეც კარგად ვიცით. ხო, ნაწილს აქვს ვალი მისი, ნაწილს ეხლა ვერიგებს, მეთმე მოახმაროს და აიღონ და მოიხმარონ, არავის ხელს არ შეუშლით. არც იმის საშუალებას არ მივცეთ, რომ თითქოს მანქანებს იჭერენ და ამას ვაფორმებდნენ ადრე. მაქსიმალურ გაფრთხილებას ვაძლევთ, რომ ყველგან მონიტორები იყოს, რომ არ თვითონვე მოახერხებენ რაღაც მანქანა შეაჩერებენ ზღოლს და რომ ჩვენ გადმოგვაბრალონ. ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მათ მიეცეთ საშუალება და მობძანდნენ და
გამოხატონ, მაგრამ რა უნდა გამოხატონ, თვითონ იფიქრონ რა უნდათ მათ. ეხლა თუ გინდათ ეს სერიოზულად, ნახევრად ხუმრობით გეტყვით, რომ ჩემი აზრით, მერაბიშვილის მეთაურობით და ის ხალხი, ვინც გამოვა და ევროპასეულობებს, ხო? ევროპასეულობებთან მათ აქვს ზუსტად რო პრობლემები და შეიძლება საკუთარ თავს მოუწოდებენ ესენი, რომ როგორმე შეაგნებინონ, რომ ევროპასეულობებს პატივი სენ და გაუწიონ ანგარიში. ისევე როგორც არ ვიცი, ისევე ანეკდოტიდან პარტნიორი ვინიყო ციხეში რომ დაიჭირეს ვეღაც და მეთვალყურეც მიუჩინეს რომ ვერაფერ ვერ ათქმევინეს სემეს სამი ღამე და მეოთხე ღამეს თავს ურტყავს კიდეს გაიხსენები რომ გაიხსენები ვინიყო. ამათ იქნებ გაიხსენონ, იქნებ გაიხსენონ რა არის ევროპული პასეულობები და შეიძლება კარგიც იყოს, შეიძლება საკუთარ თავს მოუწოდებენ. აი ნახევრად ხუმრობით ესე შეიძლება ამას მოუწოდოთ, რომ შეიძლება საკუთარ თავს მოუწოდოთ და მერაბიშვილმა იქნებ გაიგოს რა არის ევროპული პასეულობები და ანგარიში გაუწიოს მას მომავალში. იქნებ რაღაც პოზიტიურიც მიიღოთ აქედან გამომდინარე. გმადლობთ, გაზეთი